Cesco Mahladar Chauli Sakrebulobis Pirvelis Khodoma Sam Dekembers Danishna Goris Municipalitetis Akhali Mozovis Sakrebulos Khodomat Soret Am Dres Gaimarteba. Sakrebulos Amjaminderi Tavmchdomaris David Razmazis Ganchadebit Manamde Procedurebi Chol Rejimshi Gagzeldeba da Dges Tsesrigit Gatvalisnebuli Sakitkhebis Ganxilva Komissiebisa da Biuros Khodomze Sakrebulos Amjamindel Tsavrebs Moutsebt. Kholu 10 Dekembers Ukve Ganxilvuli Sakitkhebs Akhali Mozovis Sakrebulos Tsavrebi Damtkitseben. Მივიღეთ უკვე შეტყობინება ცენტრალურ საარჩევნო კომისიიდან სანამ შეიკრიბება ახალი საკრებულო მანამდე ძველი საკრებულო აგრძელებს მუშაობას პროცედურები მიმდინარეობს დღეს ჩატარდა ბიურო ორშაბათს სამშაბათს ჩატარდება ძველი საკრებულოს კომისიის სხდომები შემდეგ ჩატარდება ბიურო და უკვე მორიგი სხდომა პირველი სხდომის გარდა 10 დეკემბერს არის ჩანიშნული რეგლამენტით At დეკემბერს უკვე ამ საკითხებს რომელიც ძველი საკრებულოს მიერ იქნება განხილული განიხილავს ახალი საკრებულო. ეს ვალდებულებები არის იქ უკვე ჩოვლებრივად ექნებათ ახალ საკრებულოს წევრებს მათ შესავლის საშუალება ამისი ამ დრო იქნება მანამდე და მათ უკვე თვითონ ინდივიდუალურად გადაწყვეტავენ რომ უნდა დაუჭირონ მხარი თვითონ პროექტს თუ არ უნდა დაუჭირონ. Არანაირი პრობლემა არ იქნება. Უბრალოდ ეს პროცედურები გაიარა ძველმა საკრებულო.